პანამის პრეზიდენტი ხოსე რაულ მულინო ხუთშაბათს 6 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა. მისი თქმით, მხარეებს არ მიუღწევიათ შეთანხმებისთვის ამერიკული სამხედრო საზღვაო ხომალდების პანამის არხში უფასოდ გადაადგილების შესახებ. სამწუხაროდ უნდა უარყო სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რადგან ის სიცრუეზეა დაფუძნებული. ყოველ შემთხვევაში, ჩემი წარმოდგენით, ორმხრივი ურთიერთობები მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებს შორის ასე არ წარმოებს. ძალიან გაყირვებული ვარ სახელმწიფო დეპარტამენტის გუშინდელი განცხადებით. სახელმწიფო დეპარტამენტი მნიშვნელოვანი ორგანოა. ის მართავს ვაშინგტონის საგარეო პოლიტიკას და ექვემდებარება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. აუტანელია, უბრალოდ აუტანელი. ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილადაა დაინტერესებული პანამის არხში ამერიკული გემების უფასო გადაადგილებით. ამავე სადასტურებს სახელმწიფო მდივნის მარკო რუბიოს განცხადება, რომლითაც ის დომინიკის რესპუბლიკაში დიპლომატიური ვიზიტის დროს პანამის პრეზიდენტს გამოეხმაურა. პანამის გამო გაყირვებული არ ვარ. ჩვენ ვისაუბრეთ და ვფიქრობდი, რომ იყო გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები. გვაქვს გეგმები, რომლებზეც შევჯერდით ამ საუბრის დროს. პატივსცემ, რომ პანამას ყავს დემოკრატიულად არჩეული მთავრობა. აქვს წესები და კანონები, რომელთა დაცვასაც აპირებენ. თუმცა ჩვენი მოლოდინი უცვლელი რჩება. ხელშეკრულებით დაკისრებული ვალდებულება უნდა შესრულდეს და შეერთებული შტატების შეიარაღებულმა ძალებმა, განსაკუთრებით საზღვაო ფლოტმა არხის გასავლელად თანხა არ უნდა გადაიხადონ. აბსურდია გადავიხადოთ იმ სატრანზიტო ზონაში, რომლის დაცვის ვალდებულებაც კონფლიქტის დროს გვაქვს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი თანამდებობის დაკავებამდე საუბრობდა პანამის არხის შესახებ. მისი აზრით, პანამა ჩინეთის მზარდი გავლენის ქვეშაა და ჰონგ-კონგში დაფუძნებული ორგანიზაცია პანამის არხს მართავს, რაც დაუშვებელია და უნდა გამოსწორდეს. დონალდ ტრამპი არც არხის დაბრუნებას გამორიცხავს.